ევროპაში კიდევ ერთი კანონმდებლობა მკაცრდება და ფოკუსში არის გერმანია, რომელსაც აქვს სკუტერების პრობლემა. ძალიან ბევრი სკუტერი დაგროვდა ქვეყანაში, რომელთაც ადამიანები იყენებენ ხშირად უკიდურესად უპასუხისმგებლოდ, ისინი ხშირად სკუტერებით აზიანებენ ქონებას, ეტაკებიან სხვა ადამიანებს, ან ტოვებენ სკუტერებს შუაგზაზე, მარტივად რომ ვთქვათ, აფერხებენ მოძრაობას, ქმნიან საავარიო მომენტებს და ალბათ თბილისშიც გვინახავს ერთ-ერთჯერ. კი, ძალიან გავს ეს ყველაფერი თბილისის მოცემულობა. შეიძლება თბილისში კიდევ უფრო ექსტრემალურად გქონდეს ეს პრობლემა, უბრალოდ მასზე ჯერ არ ვფიქრობთ. და აი ამ ყველაფრის ფონზე გერმანიის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეცვალოს კანონმდებლობა და ეს პრობლემა მოაგვაროს პასუხისგების ნაწილით. სკუტერებთან დაკავშირებით აქამდე კანონი მუშაობდა ძალიან უცნაური მეთოდით. მოკლედ პასუხისმგებელი იყო სკუტერით მომხდარი დანაშაულის შემთხვევაში მისი მძღოლი. ანუ ადამიანი, რომელიც ამ სკუტერს იყენებდა. მაგრამ აქ პრობლემა ის იყო, რომ ადამიანი, როდესაც რაღაცას დააშავებდა, უბრალოდ ტოვებდა ამ სკუტერს და მიდიოდა და შემდეგ უკვე მისი დაჭერა, ამოცნობა, იდენტიფიცირება, სასამართლოში ჩივილი და ბრალეულობის დამტკიცება იმდენად დროში გაწელილი, რთული და ძვირადღირებული პროცესი იყო, რომ აზრიც არ ჰქონდა. რეალურად ამას ვერავინ გააკეთებდა, მაშინ უნდა რაღაცნაირად გამოძიება უნდა ჩაგეტარებინა ყოველ შემთხვევაზე და ესეთი შემთხვევა დღეში ხდებოდა იქ 1000 და რაღაცნაირად ეს კანონმდებლობის კუთხით იყო ძალიან რთული და ახლა უკვე კანონმდებლები ფიქრობენ, რომ სჯობს მთელი პასუხისმგებლობა ავტომატურად პირდაპირ მიადგეს სკუტერის ოპერატორ კომპანიას, იქნება ძალიან ლოგიკური. კი, ლაიმი იქნება ეს ბოლტი თუ სხვა ნებისმიერი და შემდეგ უკვე ამ კომპანიებს თავად მოუწევთ იმ რისკების გადაზღვევა, რაც უკავშირდება უპასუხისმგებლო ბრძოლებს და ამ რისკების გადაზღვევას ისინი ალბათ შეეცდებიან ბრძოლების იდენტიფიცირებით. მარტივად რომ ვთქვათ, როდესაც ადამიანი იყენებს აპლიკაციას და ააქტიურებს სკუტერს, მას იქ მოუწევს აბსოლუტურად ყველაფრის შეყვანა, ასევე რა თქმა უნდა GPS ტრეკინგიც იქნება ჩართული ალბათ სავალდებულო რეჟიმში და როდესაც ეს ადამიანი რაღაცას დააშავებს, ეცოდინება კომპანიას, რომ დამნაშავე იყო მაგალითად გიორგი თოლორდავა და გიორგი თოლორდავას პირდაპირ მიუღო ჯარიმა და იქ დამთავრდება ყველაფერი, არაფრის გამოძიება და დამტკიცება საჭირო აღარ იქნება. დროის იმ მონაკვეთში, იმ კონკრეტულ სივრცეში, ვინც ბოლოს გამოიყენა, ის იქნება ცნობილი მორჩა. კი. და ეს მოაგვარებს რეალურად თელ იმ პრობლემას, რაც უკავშირდება ონფოლტიც იქნება ამაში. რა თქმა უნდა, ყველას მოუწევს ჯარიმის გადახდა. ყველას მოუწევს ჯარიმის გადახდა და ეს რაღაცნაირად ჯერ ერთი რომ კომპანიებს უბიძგებს რომ უკეთესი დაცვის მექანიზმები მოიგონონ და ამ ჯარიმებით არ გაკოტრდნენ და თავად ცხოვრებსაც ეცოდინებათ რომ ცუდ ქმედებას მოყვება პასუხისმგებლობა, როგორც მაგალითად ავტომობილის მართვის არის. რატომ არ ტოვებთ შუაგზაში ავტომობილებს? იმიტომ რომ ვიცით რომ მას მოყვება შესაბამისი პასუხი შეიძლება ან ჯარიმა მოგვივიდეს, ან საჯარიმოზე გადაიტანონ ეს ჩვენი ავტომობილი, ან რაღაცნაირად პასუხი მოგთხოვონ. და სკუტერებთან როდესაც ეს არ იყო და ყველა უპასუხისმგებლოდ უდგებოდა ამ ტრანსპორტის გამოყენებას, მივიღეთ ის რაც მივიღეთ. საქართველოშიც კარგი იქნება ასეთი რაღაც თუ შემოყვა, შენსავით პასუხისმგებლიანი მომხმარებელი არ არის სკუტერისა ზოგიერთი ისე მართავს და ისე შუაგზაში აგდებს სკუტერს, რომ ეს არ არის თლად მოსაწონი და სახარბიელო ერის სახე და ნუ ალბათ კარგი იქნებოდა ასეთი კანონმდებლობის მიღება და რაღაცნაირად პასუხისმგების მექანიზმის შემოტანა, რათა ყველას ვცოდნოდა, რომ ყველაფერს ქმედებას, რასაც აკეთებს დასრული ადამიანი, აქვს ყოველთვის პასუხისმგებლობის მომენტი და არ შეიძლება რაღაც გააკეთო, გააფუჭო და უბრალოდ ადგე და წახვიდე. ასე არ შეიძლება.